ლაგოდეხის გამგებელი გია გოზალიშვილი, რომელიც ემუქრება ჩვენი რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელს და მის ძმას ემუქრება თანამდებობიდან მოხსნა. გია გოზალიშვილს მიმართა. ხელებს მიგატეხთ. Тут კიდე ერთხელ ორჯერ ან სამჯერ განმეორდება რაღაც ამდაგვარი ფაქტები. დაიკადნეს რომ მალე ჩემს ნეკროლოგს წაიკითხავთ თუ მეთქვი. სააკაშვილის და მერაბიშვილის ნეკროლოგებს წაგაკითხებ. პოლიტიკურ ნეკროლოგებს ხადია ძალიან მადლობა. და ამ შემსრულებლების საბრალდებო დასკვნებს.